მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. Და თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული ასეთ თემაზე, როგორ ხედავთ უახლოეს დღეებში, რა გზა უნდა გაიაროთ. Ну, მესმის, შეიძლება თქვათ, რა სულ ერთი და იგივე ზევწერ ვიდეოებს, მაგრამ თქვენს ხომ გაინტერესებთ, რა შეიძლება მოხდეს. ძირითადად ეს გვაინტერესებს ჩვენ ტაროსგან. Რა მოდის ჩვენს ბედის ხაზზე, ხო? Მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა. Ტარო ჩვენ ასეთნაირად გვეხმარება, გვაფრთხილებს, მიგვიკვლევს გზას, თუ რანაირად მოვიქცეთ, სად შევდგათ ნაბიჯები, ვინ შემოუშვათ ჩვენ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. Ნახოთ. ორაკული. ორაკულს რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? Ნახოთ. უახლოესი, გალეთ 3 დღე, უახლოესი 3 დღე ნახოთ. Ოხლოსი 3 დღე. Რაღაც სტაგნაციური სიტუაცია ჩანს, ცხრიანის ხმლები. Ამ სტაგნაციურ სიტუაციაში ისე შემოიპარება რაღაცა კარგი ინფორმაცია, ისე მოულოდნელად, რომ მე თქვენ სიტყვით რომ აი მართლა რა ცვალებადია ცხოვრება, როცა არ ელოდები, მაშინ გაგვინათებს ხოლმე გულსო. Აი ნახეთ თქვენ სტაგნაციური ცხოვრება, როცა გონიათ რომ არაფერი არ იცვლება, არაფერი არ ხდება და როგორ მომბეზო და აი ასეთი ცხოვრება, ასეთი ერთფეროვნება და უცბად შემოდის ასეთი რაღაცა. Ჯერ ინფორმაციის დონეზე შემოვა. უახლოეს 5 დღეში ინფორმაცია, რომელიც ძალიან კარგი იქნება, ძალიან ნათელი. Ეს არის ერთგვარი წამოწება, მინიშნება, რომ ამის მერე რაღაც კარგი რაღაცები უნდა მოხდეს. Ამ 5 დღის გადასახედიდან მომავალში კარგი რაღაცეები, აბა ვნახოთ ერთი რა კარგ რაღაცეებზე მიგვანიშნებს ორაკული. Რა არის ის კარგი რაღაცეები, რაზედაც მიგვანიშნებს ორაკული, ვნახოთ. რვიანის კვერთხები ჩანს, ერთის მხრივ პერსპექტივა, რაღაცა კარგი პერსპექტივა იშლება. მეორის მხრივ ბარიერი, ბარიერის გადალახვა, იმ ბარიერის, რომელიც თქვენ აქამდე გეგონათ, რომ საერთოდ ალბათ იქნება ეს ბარიერი ყოველთვის და ამ წინააღმდეგობას როგორ გადავლახავ და ასე შემდეგ. მაგრამ ისე წარიმართება თქვენი ცხოვრება, რომ აი ნახეთ, აი ეს ინფორმაცია, რომელიც მოდის, მთლიანად დაშლის აი ამ ნეგატიურ ვიბრაციებს, ნეგატიურ ბლოკებს, რომელიც გიბლოკავდათ თქვენ გზას მომავლისკენ. აი ეს არის ეს. რვიანის კვერთხები, ეს არის პერსპექტივა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ აქ ინფორმაცია ორაკულის მეტაფორული, რა თქმა უნდა, მეტაფორული გამოსახულებებია და ჩვენ უნდა წავიკითხოთ, რომ დიდი ბარიერი არსებობდა აქამდე და აი ამ 5 დღის განმავლობაში ჯერ ხო იგებთ რაღაცა კარგ ამბავს და აი ამ ამბავზე არის აგებული აი ეს თქვენი მომავალიც. Ნახეთ, ძალიან კარგი სინათლის გზა ჩანს. გამონათება, ასე ვთქვათ, როგორც გვირაბის ბოლოს რომ ჩანს რაღაც ესეთი გამონათება. Გარდა ამისა, ეს არის დიდი წარმატება, 10-იანის მონეტებია ჩემოგარგებო. 10-იანის მონეტები, ეს არის მრავალმხრივი წარმატება. ნახოთ, აბა, წარმატება, რომელიც თქვენ გელოდებათ ამ 5 სასწაული. ტუზის მონეტები. ვისაც გაქვთ ჩაფიქრებული, მოკლედ არ ვიცი, შეიძლება ფინანსური წარმატება, ბიზნესი, კარიერა, მოკლედ აი ძალიან დიდი გამართლება ჩანს, დიდი სიხარული, მზის ენერგია ჩემო მეგობრებო, აი ასე ჩანს და გზაც, ნახეთ, როგორი გზა ჩანს აი თქვენი. Და ეს არის ისეთი არგანი, რომ მარტო ერთი გზა კი არ არის. Აი ეს გზა კიდევ გამოაჩენს სხვადასხვა მიმართულებებით, კიდევ შენაკადებია ეს რაღაცა შემოსავლის გზები, არხები იხსნება. მოდით ერთი შევეკითხოთ მომავლის პროგნოზი თქვენთვის პირად საკითხებში. როგორ ხედავს ორაკული მომავლის პროგნოზს? მომავლის პროგნოზი. აი ხო გეუნებით. განსაკუთრებით ქალბატონებისთვის და მამაკაცებისთვისაც აგიხსნით ეს რას ნიშნავს. ქალბატონებო, ჩემო კარგებო, თქვენთვის იხსნება რაღაცა ნათელი გზა.
ხელში გიჭირავთ გასაღები და ამ გასაღებს არ გებთ კარებს და ამ კარების მიღმა არის ძალიან ისეთი ფანტასტიკური სამყარო თქვენთვის, სათქვენოდ ასე ვთქვათ, რომელიც თქვენ შეაბიჯებთ და ძალიან ბედნიერად იგრძნობთ თავს. Რაღაცა არის, რაღაცა სიტუაცია გელოდებათ. ხანგრძლივი სტაგნაციის მერე დიდი ბედნიერება გელოდებათ. Აბა მამაკაცებისთვის ვნახოთ. Მამაკაცებისთვის ვნახოთ, მამაკაცებსაც ხო უნდათ ბედნიერება და სიხარული. Აბა ვნახოთ მამაკაცებისთვის როგორ ჩანს. უახლოესი 5 დღე და არა მარტო 5 დღე ვნახოთ. Არა მარტო 5 დღე, მამაკაცებო. Თქვენ გელოდებათ პირად საკითხებში დიდი ბედნიერება. გაინტერესებთ რა არკანი ამოვიდა. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შეკითხვას და ამ შეკითხვასთან დაკავშირებულ არკანს. Აი თქვენთვის არკანი. Ეს არკანი ამოვიდა პირად საკითხებში ბედნიერება, პირად საკითხებში გამართლება, ვიღაცა მირეკავს და ცოტახანს მოითფინეთ. ცოტახანს მოითფინეთ ვიდეოს ვწერ. Მოკლედ ასე, დიდი ბედნიერება ჩანს, საქორწინო ბეჭედი, ვინც არის დასაოჯახებელი, დაოჯახდებით. Ტუზის კვერთხები ჩანს, ესეც სურვილის ასრულება და თუ დაოჯახება არა, მაშინ პირად საკითხებში გამართლება. Ოგესმით, პირად საკითხებში გამართლება. Აი, რაღაც მამაკაცებისთვის ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Შეიძლება ახლა ამ 5 დღეში არ მოხდეს ეს რაღაცა, მაგრამ მინიშნებები უკვე იქნება სამომავლოდ ამ 5 დღეში. Მოდით ვნახოთ, როგორ განვითარდება ახლა ეს მოვლენები მამაკაცებთან. Მამაკაცებთან მიმართებაში და ამოვიდა მამაკაცებს, რა საოცრად კითხულობს ორაკული სასწაული პირდაპირ. Ვიღაცების ინფორმაციას მაწვდის ახლა, ვინც ახლა მიყურებთ. ნახეთ, მამაკაციც ამოვიდა. აი. მამაკაცებო, ჩემოკარგებო, პირველი ვარიანტი ქალთან იყო დაკავშირებული, აი ახლა ორი ცალი რომ ამოვიყო, ორი არკანი, ამის წინ. Და ეს მამაკაცებზე ვსაუბრობ და მამაკაცი ამოვიდა. მამაკაცებო, თქვენთვის რაღაცა გამართლება ჩანს პირად საკითხებში. ამდენხანს ხელი რო ქონდათ ჩაქნეული რომ არა რამე შველება და არავინ არ ჩანს ჩემთვის და არავის არ უყვარვარ და ყველასაც უყვარხართ, უბრალოდ რა არის იცით. უნდა იყოს ადამიანი ისეთი, რომ მისმა პარტნიორმა მიიღოს. ძალიან კარგად მუშობს, გინდათ გასწავლოთ, აი ხრიკი მამაკაცებო, იყავით პოზიტიური, იყავით ღიმილიანი. ღიმილიანი, აი თვალები უნდა გიცინოდეთ, სულ გიციმციმებდეთ სულ სიყვარულში, გესმით? Da, დამიჯერეთ მე თქვენ რო აი დაგესევათ გოგოები რა, აი ასეთ კაც, ასეთ პოზიტიურს და აგრეთვე იუმორი. იუმორი ძალიან ეხმარება ორივე სქეს, განსაკუთრებით მამაკაცებს. მამაკაცებს ძალიან ეხმარებათ პოზიტივი და იუმორი პარტნიორის აი არჩევაში და პარტნიორის მოპოვებაში, ასე ვთქვათ ესე. მოდით ახლა შევხედოთ. Შევხედოთ ორივე სქესის წარმომადგენლებისთვის. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Ახლო მომავალი 5 დღე და არა მარტო 5 დღე. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. რაღაცა აი ინფორმაციას იგებთ. ეს არის ჯერ დალუქული, თქვენთვის უცნობია. Არა, არა, მე მგონი მომავლის თემა იქნება პირადი საკითხები. პირადი საკითხები, რომ აი დაჭრდილავს ბიზნესსაც და ფინანსებსაც და კარიერას. წინა პლანზე იწევა სიყვარულის თემა. Ნუ გაზაფხულია, სხვანაირად არ შეიძლება, ბუნება იღვიძებს, ჰორმონებიც იღვიძებს, შესაბამისად გრძნობებიც იღვიძებენ. როგორც ქალბატონებში, ასევე ბატონებში. Da, bolos nahot, sami arganis informatsiit, ra gelodebat momavalshi. Me minda, rom iqos kargi sami arkani, pozitiuri bedinierebis momtani. Aba vnahot sami arganis informatsia. Tkveni momavlistvis. ეს არის ზოგადი პასუხი ჩემო მეგობრებო, ზოგადი. აი ნახეთ, ამოვიდა აქ პირველი. თქვენი ფიქრები, რომელიც ტრიალებს წარსულზე და ეს წარსული უნდა მივიწყოთ, იმიტომ რომ მართლა წარსულია, მორჩა უკვე. მორჩა ის პროცესები დასრულდა.
და გადავიდა წარსულში. Ეხლა თქვენ უკვე მომავლისკენ უნდა იყუროთ. Მომავლისკენ გადააბიჯოთ ნაბიჯები. Აი აქ ჩანხართ თქვენ წარსულიდან მოტყუებული ადამიანი. Როგორც პატარა ბავშვი, აი ისე მოგატყუათ წარსულმა და ისე გათამაშათ. Განერვიულად, შეგაფიქრიანათ. Ჩათვალეთ, რომ ეს იყო ერთგვარი განსაცდელი გამოცდა თქვენთვის. Და კი არ უნდა დაიგრძნოთ და კი არ უნდა ინერვიულოთ, არამედ უნდა გაუშვათ წარსულში. Აბა ვნახოთ ახლა მომავალში რა ჩანს. Მესამე არკანი დაგვრჩა. Აი თქვენი ბედნიერება, თქვენი სულის მალამო. Აი ეს გჭირდებათ, როგორც ქალბატონებს, ისე ბატონებს. Სამყარო ესეა მოწყობილი. სიყვარულზეა აგებული სამყარო, სრულიად სამყარო. ჩიდიდან დაწყებული ადამიანით დამთავრებული. Ამას ვერ ვუარყოფთ. Ყველას გვინდა სიყვარული, ყველას გვინდა ბედნიერება. Შემოკარგებო, მომავალში, აი ამ გაზაფხულზე გელოდებათ დიდი სიყვარული, დიდი ბედნიერება და უკვე დანარჩენი თქვენზეა დამოკიდებული, თუ როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა, როგორ განვითარდება ეს ბედნიერება. Მე კი გისურვებთ თქვენ, რომ იყოთ ბედნიერები, ვინც არის დასაოჯახებელი, დაოჯახდით, ვინც არის მარტო, პარტნიორი გაიჩინეთ და იყავით სიყვარულში. Აი ასე, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, შეაფასეთ ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. Დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.